მოგესალმებით და უკვე My Club-ის მეორე ნაწილი გადავწყვიტე რომ გადამეღო, იმიტომ რომ დიდი მოთხოვნა იყო, აი ძალიან, ძალიან დიდი მოთხოვნა იყო და მადლობა თქვენ კომენტარებში რომ აი ესე გამათვითცნობიერეთ და ამიხსენეთ, ნუ კიდე სტიმული გამიჩნდა, თურმე ნუ როგორც Weekend League-ა, ისე თემები ყოფილა. Ну, ვითამაშებ დივიზიონს ზოგადად და პეს ლიგაში გადიხარ და ასე შემდეგ. Ну, აი ეს. აი ეს არის და კიდე დივიზიონი არის ერთი. Моклет, ну, танха хედაოთ, რამდენი დამიგროვდა? 69, ну, 70000 და 2280 My Club Coins-ი. Ასე რომ გავხსნით დღეს ბევრბურთებს, რატომაც არა და შევეცდები, ალბათ იცით რომ მე მაქვს მეორე არხი, ну, ვინც ახლები ხართ, იქ დაახლოებით 20000 გამომწერი, იქ FIFA-ს კონტენტი არის, ну, მაგით გამიცნო ხალხმა და მეორე, ну, წელს დაიმატა NBA და წელს დაიმატა PES-ი. ხო და მიუხედავად აქედან გამომდინარე ვიტყვი რომ 27-მდე ცოტა ხშირად დაიდება ხოლმე და 27-ის მერე უკვე ექსტრიმები რო იქნება, აი ძალიან რთულია რომ მეგობრებო, თქვენც იცით, რამდენი ვიდეო იტვირთებო ხოლმე ხან ერთზე, ხან მეორეზე და შევეცდები რომ კვირაში ერთხელ, ну, ეგ უეჭველი იქნება, ორჯერ მაინც დავდო My Club-ი, პლუს Master League-ს უნდა დავიწყო. არ ვიცი რა გუნდით, აი ჩამოვწეროთ რა, აი რაღაცა ისეთი გუნდი მინდა, თან ლიცენზია რო ქონდეს, ну, ყოველას ლიცენზია აქვს, მაგრამ თან ჩემპიონატი რა, აი რაღაცა ისეთი, აიაქსი როგორი თემა არის, აიაქსი თვითამაშოთ Master League-ა, თან უნდა ვიტრენერო რა, ну, რაღაც მნიშვნელოვანი თამაშები, იშვიათად ვითამაშებ, დანარჩენი ნახავთ ჩემს ემოციებს და ყველამ ვიტრენეროთ. დაწერთ სატრანსფერო ფანჯარაზე, ანუ იანვარში ზამთრის, ვინ მიყიდოთ, თქვენი შეხედულება და ასე შემდეგ რა. მე მომწონს მაინც PES-ი მიუხედავად, ну, ცოტა რეჟიმები არ აქვს, მაგრამ მაინც გადავწყვიტე და მადლობა ყველას დალაიქებისთვის, აქტიურობისთვის. რა ვიცი, ჯიგრები ხართ რა და არ მეგონა რაღაც კინკილა. 1700 გამომწერი მყავდა, დიახ, ну, იყო ეხლა Nikolas 31-დან გადმოვიდა ბევრი ხალხი, მაგრამ ბევრი არის ახალი, ეხლა რო უყურებ, ეხლა ვიმახსოვრ. ეხლა არ მოგატყუებთ, მაგრამ რავი, მართლა არ მეგონა, მაგრამ ზოგს კი არ და ეხლა 20000-ს ვერ ვიმახსოვრ, მაგრამ ну, თვალში მხვდება რა, აი აქტიური ვინც არის, მაგრამ აქ ამარხზე ბევრი ახალი არის და ჯიგრები ხართ, გაიხარეთ. არანაირი ცენზურა არ იქნება, ცენზურას ყოველთვის ვიცავ, ანუ არ ვიგინები არაფერი, ვინც ძველები ხართ, ალბათ იცით და ვინც ახლები ხართ, დაიცავით თქვენს ცენზურა, პატივს ხსენ თქვენ ოჯახის წევრებს, თქვენს უკან დაიკოები არიან, მშობლები არიან და ეხა ცოტა, ну, ქართულ YouTube-ზე არ საუბრობ, წუმპე არის და წუმპეში იქნება, მე პირადად მიწყდება რომ ამხელა კაცმა ჭყალებში სამხელა კაცი მეზიზღება სიტყვა, მაგრამ დავიწყო დედის ტრაკის გინება და ასე შემდეგ. Ну, იმედია ამას ცენზურაში არ ჩამიცვლით და პირველ რიგში თქვენ გცემთ პატივს და იგივეს ვითხოვ თქვენგან კომენტარებში. არ დაარღვიოთ თუ დაარღვევთ და ან ჩემს მიმართ იქნება შეურაცხყოფელი სიტყვები, ეგრევე ბანს დაგადებთ. Ну, რაღაცა კიდე ინტრიგული და რაღაც იაზური და რაღაცა ისეთი კომენტარი, ეგრევე წაიშლება და არც გაგცემთ, არც აკყვებით, იმიტომ რომ, ну, ორი წელია რაც YouTube-ზე ვარ, შევიმუშავე ფსიქოლოგიურად, ვისგან უნდა მეწყინოს და ვისგან არა და ვიღაცა ის რო აი ეს თითებ რო თითებით რო აჩხრიკინებს თუ რა თქვია რა. Ну, ეგეც მასე სიტყვებზე ვკაიფებ ხოლმე, ალბათ მიხვდებით, ვინც ახლები ხართ და ამუღამებთ. Ну, აი დროს კარგავს წეს და აი რაღაცას ეძებს, რომ ბულინგი რა, ну, ბულინგი კიდე სხვა არის, მაგრამ არ მაინტერესებს, მკიდია. ვინც კაი ხალხი ხართ და ჯიგრები, გენაცვალოთ Nikolas-ი, იგივე Nikolas 31, ну, აქ ვანგა 31 ვარ, ესეც ვანგა თქვენ შემარკვით, იმიტომ რომ prediction-ებს ვიღებდი წინა სამაჩო მატჩებს და ზუსტ ანგარიშებს სვავდით. იგივე არის აქაც ვანგა PES ვანგა ვიდეოები იქნება. Моклет, ყველაფერი იქნება. Рам товария
გეგმიურად დავალაგო ვიდეოები და მეორე თემა შევეხები. ძალიან გთხოვთ რომ აი ნაკრების ევროპის ჩემპიონატს ვიღებთ და აი ორი თამაში გადაიღე, სამი თამაში გადაიღე. ვერა მეგობრებო, ფიზიკურად არ შემიძლია. მეზიზღება ის, რომ აი არ წუწუნებ არაფერი რა. რაც შემიძლია ვაკეთებ. მარა თითო-თითო თამაში, იმიტომ რომ ევროპა არის, ევროპის ჩემპიონატი და ჯგუფში არის სამი. ორი თუ გადავიღე და მე ეს მთავრდება ვიდეო. ასე რომ ცოტა დაძაბულობა რაღაცა, აი ცოტა ხო ხდებით რა, მაგას ვაკეთებ რა და ну, თქვენთვის რა საინტერესო რომ უნდა იყოს, აი ზუსტად მაგას ვაკეთებ და რაც შეეხება დროს, არ ვიცოდი მართლა, ну, ბევრი რაღაცა არ ვიცი, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გაგიმეორებთ. მე რო ვთამაშობდი PES, რავი, თავის დროზე FIFA მას რო ვითამაშო მართლა პროფესიონალი და ტოპ 100-შიც გავიდოდი, მაგრამ კიდევ ერთხელ აი ანუ ხას გაუსვავ რომ PES ვთამაშობდი PES 2005-დან 2006 PES 06 და შევწყვიტე PES 13-ამდე 2013-ამდე 2013-ის შემდეგ არანაირი არც ინტერესი მქონდა არც ის, იმიტომ რომ ძალიან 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 უკან იყო რა და ну აი PES 19-იც უნაგვესი იყო, მაგრამ აი ეს უკვე ნახე მაგ ანუ რას ნიშნავს მაყიდინა თამაში და დავიწყე და აგერ მეორე არხზე PES-ის ვიდეოებს ვაკეთებ, ანუ რა გამოდის რომ პესი ამ წელს რა სასწაული მოახდინა, ზე პროგრესი განიცადა და ძალიან გთხოვთ რომ აი შეიკავეთ ისეთი კომენტარებისგან ავე ესე და რაღაცა ამ პროფესიონალით და მოუმატებ კიდე დონეს, ალბათ იცით FIFA-ში რავი ყველაფერს ვაკეთებ ბოლო სირთულეზე, რავი squad battle-ში weekend league-ა ეხუმრებით, weekend league-ს gold 1 შარშანწინ elite sam-ში გავედით, ძალიან მაგარი არის, აი ძალიან მაგარი შედეგია და აქაც ნენელა ცოტა მოვიხოვდები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ გეტყვით 6 წელი, ну, კი მე-7 დაიწყო 2020-ის გახდება 7 რა, ну, 7 წელი. ვაფშე არ მითამაში, აი არასდროს არც ინტერესი მქონდა. ასე რომ გაითვალისწინეთ, ну, ეხლა ვინც ვერ გაიგებთ და რაღაცა და აი ძალით და ასე შემდეგ, ну, просто დაიკიდეთ, გაატარეთ. მოკლედ, ეს 7 წუთი იმიტომ ვილაპარაკე, რომ ბევრი ახალი ხართ და კეთილი იყოს ჩვენს მეორე არხზე. აქ დიდი ოჯახი ვართ და რაც საუბრის დასაწყისში გითხარით, ძალიან გთხოვთ გაითვალისწინეთ. ხო, მოკლედ, ეხლა აქ რა გეგმები გვაქვს? ძალიან არასწორი გუნდი არის იმის მერე, არ ნუ ვითამაში მარტო სიმულატორს თამაშობდი, რომ მოიხოდოს გუნდი. აქ მე ეს ხალხი შევინახე, ეს იჯარით ვინც ყავს, ნუ ეს კონტრაქტი ამას ჰოპ გაუშვებთ შარაგზაზე, ასე ვთქვათ, და ეს ხალხი და დღეს უკვე გავხსნით, ნუ ალბათ განახეთ 2280 MyClubs-ის coins-ი გვაქვს და ვიყიდით მწვრთნელს და მოდი დავიწყოთ. დავიწყოთ უკვე ყველაზე საინტერესო. გავხსნათ, ანუ ასე ვთქვათ, ball opening-ი, იქ FIFA-ზე თუ pack opening-ი იყო, აქ ball opening-ი იქნება და ну, ამ შემთხვევაში, რადგან MyClubs-ის coins-ი. ხო, აი ერთი რაღაც მინდა გითხრათ, ეს ყვითელი, აი მოდი კიდე რა, ისე დეტალურად. აი ეს ყვითელი რა 2280 რომ აქ. ანუ რამე ისეთი ხდება ხოლმე, შევინახო თუ ესე გავხსნა ხოლმე ყოველ კვირეულად, იმიტომ რომ Team of the Week-ის ფეხბურთელები გამოვიდა და რატომაც არა მგონი 3-ზე მეტის გახსნა, გახსნის უფლება არ მაქვს. მეორე თემა, აი ეს GP რომ აქ 79000, მგონი კონტრაქტებზე დაგჭირდება და ну ხანდახან გავხსნი ხოლმე ალბათ, ხო? ну გეკითხები დამიწერთ, ვინც ამ თემასთან კომპეტენტურები ხართ და კარგად იცით და მოთამაში ხართ, აი იმენა საკაიფო თამაშობთ, მაგ ხალხს უეკითხები რა. ну ეხა არ გეწყინოთ ხა ვინც ისე არის, იმიტომ რომ ხო გეოვნები 7 წელი არ მითამაში. და რაც შეეხება ის ედიტი რო არ და პოზიციებს უმატებს და ასე შემდეგ და ის ხასიათებიო იქ კომენტარებში იყო, ну მე ყველა კომენტარს ვკითხულობ აბსოლუტურად, აი ყველას რა. დაჟე ზედმეტად YouTuber-ებს ბევრს კიდია და არ კითხოს, მაგრამ მე სხვა შეგნება მაქვს, სხვა პატივისცემა მაქვს თქვენს მიმართ. არასდროს არ გიწოდებთ, რომ თქვენ ხართ ჩემი ფანები, ჩემი მეგობრები ხართ. არა აქვს მნიშვნელობა პატარა ხართ, დიდი თუ მანდილოსანი, ყველა ხართ ჩემები, ჩემი მეგობრები და არა ჩემი ფანები. ანუ ნიკოლოზი, ანუ ну, რო მეუბნებიან ხოლმე ნიკოლო შენი ფანი ვარო, რაღაცნაირად მიტყდებასავით და ჩემი მეგობრები ხართ. მოკლედ, რაც მინდოდა ეს გითხარით, ველოდები თქვენს კომენტარებს და დავიწყოთ უკვე
Special agent. Da nachi rateme biari, anu as coins kutkhos da mgoni 3-ze meti ar shelba ak mitsrs, mara es European Starsi ar momezona, imito ro didi shansia ro vertkhli amovides, rada. Ხო მოკლედ გადავხედოთ ახლა ნახე 80 თითქმის 91% არის იმის შანსი რომ ბლეკბოლი ამოგივა 80 ნუ 10% 80 კაი 9.1% ოქროსი და რავი ძალიან მაგარია აგერ განახებთ ვინც ამოვიდა გადავხედოთ 11 ფეხბურთელი აი იზი ფიზი არის FIFA-ში ესეთი რაღაცები არ ხდება იქ უფრო რთული არის 11 ფეხბურთელი არის აი აქ გეფარებათ აქ წერია 11 ფეხბურთელი კეინი, ერიქსენი. Ну, არ ვიცი, აი აქ დეტალებში შეიძლება არისო ეს PES-19-ში. ხო, არ გეგონოთ რომ რადგან 7 წელი არ მითამაშია ასე რომ არ ვიცი რაღაც რაღაცები, მაგრამ ვიცი, ანუ უყურებდი ხოლმე უცხო სტრიმერებს Twitch-ზე და ლევან ყარაცხელიასაც უყურებდი, იმიტომ რომ რაღაც რაღაცები დავამუღამე. მოკლედ ეს არის სიახლე. Ну, რა ვიცი, ჰარი კეინი რო ამომივიდეს ერიქსენ, რამოსი ხადაო 92-იანი რამოსი. სასაულია. მოკლედ შანსი გვაქვს სამი რომ ამოგვივიდეს რა. იმიტომ რომ ეს Team of the Week-ი რომ გამოდის არის თუ არ ვსები ერთი კვირა ვადა და მე შემდეგ ახალი არის და შევაგროვებთ coins-ებს, იმიტომ რომ რეკორდებში მაძლევს 50 coins-ებს და რავი. ძალიან მაგარია. აი აქ ლუბოი რომ ამომივიდეს იდეალურია, იმიტომ რომ გუნდი ჯე. მოკლედ იმედია რამოსები და ასე შემდეგ ამოგვივიდა. წავიდა აბა. ჰუ, ნერვიულობ. რამე კარგი, რამე კაი, აბა. იღბალი ჩვენსკი. Ну, это pay with my club coins, а бара. Да, ну, წრთანაც მოვიყვა. А. Види, види, Серхио Рамоси, да. Ту кайя, кара. Опа, испанетидан. Вау, ეს რა, кай გახსნა და ვინ? არ არსებობს Рамоси, ბიჭო. Че? Хо Рамосия 15 ნო. Браво, ну, გილოცავთ, მეგობრებო, Серхио Рамоси, Серхио Рамоси. Ну, არ ვიცი, სასწაული არის, აბა რა. 92-იანი უკვე. Ну, არ ვიცი, FIFA-ში 6-ში 8 თვე არ ამოდის ხოლმე. Ну, ვიცი, მეგობრებო, ეგეც ვიცი, რომ PES-ში ხშირად ამოდის, მაგრამ ხიბლი აქვს მაინც გადააობს Серхио Рамоси 92-იანი level 1-იან. GG, ну, არ ვიცი. ძალიან მაგარია. უკომენტაროთ Барსაში Серхио Рамоси, აბა რა. ძალიან მევასება, ну, Барселонას გულში მატკივარი ვარ. Და მაინც მომწონს, რა თქმა უნდა, ძალიან მაგარი მცველია. Ну, ხედავთ მონაცემებს, ну, ზევით ისეთი არაფერი არა, ანუ აკეთა, ანუ IAS რიადი თუ რაც ქვია, ეგ არის ჩვეულებრივი და აკეთა არის ინფორმი, ანუ აკეთ. ეს რა. კომენტაროთ რა უნდა ვთქვა, სასწაული. რაც მინდოდა სერხიო რამოსი ჩვენია სტამინა მოგცა 5 კი ბატონო გამოგვადგება შემდეგი რატომაც არა და რა მაინტერესებს კიდე შესაძლებელია რამოსი რომ მოვიდეს მე რა უნდა ხო უნდა გადავადნო ხო აქ გადადნობაც არის წავიდა მეორე აბა ჰა აუ რამოსი 92-იანი თემა მედი ესპანეთი ისე ბიჭო არ ეს აი ესე ვისპანეთ. კიდე რამოსი ბიჭო. კიდე რამოსი. რა ხნათ તો? ხო არ ხადაო ორი რამოსი? დუბლიკატი, ანუ ქიქსელია. კიდე რამოსი ეს რა. რა ხნათ? აუ რა შარში ვარ. ორი რამოსი ანუ მე არასორი, არ მამე. აჰა, ნუ მენეჯმენტის skill boost-ი მოგცა ორი რამოსი. კაი, მოდი ერთიც ვსადოთ რა პრობლემაა. უნდა გადავადნო, ერთი დაწერეთ კომენტარებში, არაფერს არ უზავ და დამიწერეთ კომენტარებში რა უქნა. გადავადნო თუ მეორე გუნდში შეიძლება? ორი რამოსი. აზიარო. წავიდა აბა. ვასორებს რა, ball opening-იც მაგარია. ესე ყოველ ნაწილში შემოგთავაზებთ ხოლმე. არა, ესპანეთი არა გთხო. დანია, ერიქსენი ბიჭო. არა, შჩარი ხო? შჩარი თუ რა ქვია? ნიჩივო, არაუშავს, არაუშავს.
გჭირდება მცველი 86-იანი ლაპორტი და ეს იდეალურია 28 წლის 186 სათამაშო სტილი ბილდაპი. Ну აქ არ ვიცი ბილდაპი რას ნიშნავს, მაგრამ აგერ გუნდი უკვე თემა, მაგრამ ლაპორტი და სამი რამოს. აუ, ну მონაცემები კაია რა. არა, ასწორებს რა, ესეც მაგარია თუ. რაც FIFA-ში გვინდა რომ სრულ კაი ფეხბურთელები ამოგვივიდეს, ზუსტად ამას აკეთებს PES. სტამინა უეჭველი და ბოლ ა ბოლოც და აღარ ვა 1980 დაგვრჩა. მოდი ერთი გავრისკოთ აქედან. Просто აქ მინუსი ის არის რომ 10% 30% და 60 სილველი. მოდი ერთი მეტი არ მგონია რომ ეს ტრეში უნდა იყოს, ან ნაგავი რა და. მოდი ხა ერთის გავხსნათ. იქნებ გამართ თუ გამართლება შავი და აგს. მიდი აბა. რამე კაი მიდი. ო სადვარდ კიდე ესპანეთი ბიჭო? შავი ბურთი. არა. ა ესპანიოლი, ჩამშლელი, იტურასპე, ვიცით, იტურასპე, კი ბატონო. Ну, გამომადგება ესეც. აა, ხო, ну. ხო, არა, მეტი არ გვინდა. ეს ბუსტი მოგემატა, კი ბატონო. არა, მეტი არ. 1800 დაგვრჩა. და წავიდეთ ახლა მწვრთნელი. აჰა, ну, აქ რეკორდი, უეჭველი 50 კოინი. არა, ტაქტიკალ ტრეინინგი. ხო, ეგეც დამჭirdება ლუჩოს. ანუ, ვინმეს ვიყიდი, თუ არ ხდები წნელი არის ვალვერდე. მგონია რომ ვალვერდე, აუ კლოპი მგონია რომ კაია. ხო, ვაფშე მწვრთნელებიდან ვინ არის კარგი და რა მაინტერესებს, იცი? აი რო გონია თუ არის ნიკოლოზმა, ზუსტად ამ თემაზე უნდა დაგელაპარაკოთ. ანუ რა მინდა? ისეთ ხან, ანუ FIFA 19-ში მე სიმულატორებს თამაშობდი, ანუ ტრენერობდი ასე ვთქვათ რა. და რა მაინტერესებს? ანუ ისეთი მწვრთნელი მყავდა, რომელიც პოზიციას ვერ უცვლიდი და ეგ როგორ უნდა გავიგო ხოლმე? აი ეგ კომენტარის დამიწერეთ, ანუ 4 კუთხეს რო ვაჭერ, CFR-ი თუ SS-ი არაძლევდა, ან კრაინი, ან შუა მნიშვნელობა ბარახტა. ეგ როგორ უნდა გავიგო აქ ვერ ხვდები. მოკლედ აი ეს ამათი არჩევანი გვაქვს ეს რა. ეს არ ვიცი ვინა ზია. მოდი ეს ვნახოთ. აჰა. ან აქ რას უნდა მივაქციო ყურადღება, ანუ სტილიდან გამომდინარე, ანუ სათამაშო სტილის შეტევაში გვეუბნება რომ possession game, build up is short-ი, შეტევის ზონა ცენტრი და პოზიცია, ну, ხო ხვდებით რა თემაც არის. პრესინგი აგრესიული, ну, ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. აი ეს კლოპია ბიჭო? აუ კლოპი ყოფილა. ნახე ლივერპული გერმანია, კლოპია ხო? ზეიტლსერი. ანუ რამე რაღაც ისეთი. კლოპია ხო ეს? უეჭველი კლოპი არის, აი თავს დავდებ რა, იმიტომ რომ გერმანია ლივერპული არ იქნებოდ. ვა. მოკლედ მოდი უეჭველი კლოპი, აი თავს დავდებ რო კლოპია რა. და რატო ის აღარა აქვს თო ლიცენზია აღარა აქ ამას? კლოპი იყო შარში. მოდი რა ღირს 750 ხედა ვალბუენა ვინა? ა კონტე ვიცი, მაგრამ რომელი ვალბუენა? 4-3-3 მენეჯმენტის სკილი 950 წერია. ვალვერდე და ლუის ენრიკეს ხედავთ რა. მოდი უეჭველი კლოპია რა. მოდი რა ვიყიდოთ რა, რა სიტყვით. 750 კი ბატონო, არა პრობლემა და დამიწერეთ მერე ვალვერდე თუ ენრიკე ვიყიდოთ, 600 GP მომცა და ვიცი რომ ეს არის კლოპი. 100%-იანი ვიცი რომ ეს არის კლოპი რა. და ეს მეორე მწვრთნელი გამოგვადგება მეორე გუნდისთვის, იმიტომ რომ სტამინა სპონჯი თუ არ ვსდები ხო? Ну, სტამინა თუ ბევრი იქნება, ეგეც არაა პრობლემა რა. აჰა, 50 კოინ მაიკლაპსი, რატომაც არა. უი, აქ უნდა ჩამეწია 12 მესმის. 70000 გვაქვს. მოკლედ, მოდი ახლა დავალაგოთ რა თემებია და შეუდეთ, მაგრამ აი რამოსიც ვერ ხვდები. ყვა ყველაფერი. ორი რამოსი რა ძმა. კიდევ ერთხელ გეუბნებით. მეორე გუნდისთვის გამოვიყენოთ რამოსი თუ გადავადნო და რამოს მიუმატო. ეგ არ ვიცი. ანუ მასე ვქნა. Ну იყოს აქ უეჭველი ეს, ну მეკარე, აუ მეკარეც ფლანგი არ ყავს. ფლანგს აი ესე ჯობია. ან ესე ჯობია, რამოსი აქეთ. ორი რამოსი არ წავა, აუ ორი რამოსი რო წავიდეს.
მეთქი მიდის და შოკ ოპო ანუ მოთამაშეს რო ხდები და ორი რამოსით რო გავიჩით. Dembele აქეთ გონი, აუ ეს ვიცი რო კლო აი 100%-იანი ვიცი რო კლოპი არა. ხო მოკლედ ესენი გამოვიყენოთ ლევანდოვსკი აბ რა თმინდა ესე. Messi აქეთ, ეხ აი უფ რა გუნდი ჰა ნახე. Ronaldinho Gaucho აქეთ და მე ავწევ. Ну имазе მე. А, ხე, აუ ჟესუსი, ჟესუს რა უყოთ. აი ჟესუსა შევინახოთ. Თუ არა, აი ჟესუსე. А, მოდი ეს ჩამშლელი და ჟესუსი, ხო, რა ესე ჯუბი, ინესტა აქეთ, ეს ჩამშლელი რონალდინიო. აუ ეხა ძალიან მეწყინება, რომ მე რაც თქვი, ისე არა, აუ მაიცადე აქ ვინ გვინდა. აუ აქ კრაინი გვინდა სასრაფოთ რა. აი მოდი შევიდეთ აქეთ და ხო. ა, ამას ვლის მესი. აუ, იწევა. ა, აი აქ არა ნახე. აუ, არა. აი აქ კი. აჰა, გასაგები. აუ, არ იმაშვება. აი აქ ნახე, ეს გადახაზული როა, ზოგს თანაზე შვება და ზოგზე არა. მეწყინ. აუ, რონალდინიო, ხო არ ხარ. აუ, აი ამ ამასაც არ შვება რა. ეგ ცუდია, რონალდინიო უკან. იყოს რა. ოჰა, ამაზე ქნა. ოჰა. კრაინები არ ყავს, ეგრე გამოდის. რო ავწიოთ ეს არა, არ უნდა, ამას მოდი ეს იყოს. აი ეს იყოს. აუ, ნახე, აი ცენტრ ფორვარდი და გადახაზულია თო თეთრი ეს. კლობზე ეგრე აკეთებს. ო იყოს ეს. ო რონალდინიო, სევით, აი ნახე, არა, ეს უფლებას არ მაძლევს. აი რომელი მწვრთნელი გვაძლევს უფლებას, რომ ესე ავწევთ? იყოს, ნუ არ ვიცი. აქ რა ხდება? ხონო ეს ტიკიტაკა ერთი უეჭველი მილიარდი პროცენტი. მეორე მინდა რა? ანუ რა გვინდა? ტიკიტაკა არა, ცრუცხრიანი ვითო ჩაწოდება და აი ეს ატომაც არა, დეფენსივ მინდა. დიფლაინი და ჩაპრესვა ეგრე. აი ეს. ბონიკა აია, ხო? არა, ეგ გამიტყდა. რა სიტყვით, ეგ მეწყინ. ოკეი. მოკლედ რავი, кайფე. კიდე მინდა რა გახსნა, მაგრამ ნახე რა кай გუნდი მოიხო და საბით. აუ, ძალიან кай გუნდია უკვე. რამოსი კრაის. აუ რა მინდა? აუ ერთიც მინდა რომ გავხსნა რა 70000 მაქვს. და რა ვიცი. ვითომ ეს სადო კიდე? მაგრამ აქ მოდი ერთი და ამის დედაც ვატირე, ძალიან მუღამზეა. 1200 მაქვს და 1000-მდე კიდე ამის მერე ერთი გავხ. ხო, შავი ბურთი ან ფლანგის ვინმე, მიდი, წავიდე. მიდი, შავი ბურთი შენ იყო არასორი, ინგლისი, მიდი, შავი. გოლდი, აბა რა. ვინ? ვულფსი? აჰა, ნუ ლიცენზია მაქვს და ვულფსი. აჰა, ვინ არის? აჰა, ჟოო მოუტინიო, ბიჭო, FIFA-ში. აჰა, ცმუფო არის ძალიან კაი. FIFA-ში ხო გადამეკიდა სუტოცია მოდის, ვარ? ნიჩიო, კაია. რა გუნდი ყავს უკვე? მოდი ერთიც რა მაგის დედაც ვატირე რა. ხომ უნდა მოუხოდოთ გუნდი, წავიდა ერთიც კაკრას და 1000 დავიტოვებ შემდეგი ნაწილისთვის, რომ გაგისოროთ ბოლო ოპენინგი. მიდი რა შავი რა ჩემთვის გაფიც. ისევ ინგლისი ბიჭო. მოუტინიო არა მეწყინება, არა? ოქრო კაია. ვინ? ჰა, ვარდი ბიჭო. ანტრეიდებ. კარჩი FIFA-ში ვინც ამომდის, აქეთ გამომეკიდა. ვარდი გაიჩთა. ბრავო ვარდი. კაია, ხო? წავარა. არა, ჟესუსი და ანუ შევცვლი ხოლმე, ან მეორე გუნდი, ანუ რა თემაა, იცი? მეორე გუნდის გავაკეთო, ხო, უეჭველ. პესისტებო, ველოდები იმენა, აი, კაი ვეფხვის ტყაოსანი, კაი ქართული შიფტით.
დიდი სტატიასავით უნდა წავიკითხო ყველაფერი რა. ხო მოკლედ რავი, ლევანა ყავს რა და აქ მოუტინიო სად არის მო მო არა ჩამშლელი რო აღარ ყავს ჩიო. არა აქ უნდა შეუცვალო. აჰა, აქ ხასიათი, ხასიათი ჯერ არა. აა, იქ თამაშიდან ხო, კი ბატონო, მივხვდი, თამაშიდან უნდა შევცვალო ეს ხასიათები. ცუდ ფორმაში. რავი, კაი გუნდია, მეორე ნაწილისთვის იდეალურია. ეხა 70 GP მაქვს. Ну, ბევრი მეტყვით რომ ბევრი მეტყვით რომ უნდა შეინახო ეგ კონტრაქტებისთვის გამოგადგებაო, მაგრამ კიდე რა რა თემები არის? ეს რა არის? Collector box. მგონი ცუდია, ხო? 25000? რამდენი შანსია? 30 90. აა, ძალიან კარგი. მოდი ერთი, მოდი ერთი რა. მო ერთი, ოღონდ მეტი არა, თორე მე კონტრაქტებში პიზდეც წავიდა, აბა. მიდი 25000, ჰოპ. გაუშვით. მინდა შავი რა. აქ სამი ფეხბურთელია, მოდის თუ არ ვცდები. საფრანგეთია. აუ, ოქრო, კაი, მეკარეა, აუ, მეკარეა. ვინ მეკარე? აუ, სტეკელენ, სტეკელენბურგი რა შუაშია და PSV-ს ზოეთ. აх, PSV. Ну, ничего, აკიფიები ყავს, ეგ არაფერი. აკიფიები. Right-back-ი. Kiko Feminia შეიძლება რომ აქეთ ვათამაშოთ, კი ბატონო. აუ, კიდე მინდა რომ დავხარჯო. მიუშვა 250. მოდი მაგის დედაც, მოდი ერთხელ, ერთხელ და ვსო, მეტი არა. 250. ვსო, მეც აღარ ხარჯო რა, დანარჩენი რო შემდეგ კვირისთვის დავიტოვოთ რა. ძალიან, ძალიან, ძალიან აზარტულია ესე. მიდი, გთხო, შავი, შავი. აი, ცხლი და 250. ვინ? ისე ვულფსი? არა. აი, ეს გონი თავდასხმელი არის. აა, ხო. ბიზნესი არა, არა, ვსო რა. უკვე აქ ხვდები რომელია ნაგავი და რომელი არა. სულ თავდასხმელი. გონი მეორე გუნდისთვის ცუდი არ იქნება. მოკლედ, ორ თამაშს ვითამაშებ და რავი, ნენელა დანარჩენი ვიდეოს გარეთ მოუცხებ ხოლმე რა. ანუ სიმულატორი რა, ცოტას ვითამაშებ ხოლმე. მოკლედ, team ეს 75 ჩემისტრი რო არის, გამოხოდოთ, ტაქტიკალები ხო გვაქვს. Pamela boost management skill. ეს რომელია? აა, ხო, ეს გვინდა. უფ, 1200 points. ძალიან კაი. ო 900, ანუ 910. ფამილი. აჰა, გასაგები. მილიონეთი. ვიჩო ის არ გვაქვს ტაქტიკალები. აა, აი ქონია, ეს ხო უმატებს, შეთამაშებას უმატებს ხო თუ არც. აა, 5-ვე დაუშვი. მიდი, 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 80, 81, 4. კარგად მოგვიმატა. მიდი, მიდი, აა, დილამდე, დილამდე წერე, 88, ნიჩიო, კაი. ძალიან კაი, აჰა, გააწითლა, სიცხე მაუწია. კაია უკვე. კარჩი, წავიდეთ ახლა ვითამაშოთ რა. აუ, 47000 დაგვჭა. და ეს. მადლობა. წავიდა. და აი აქ როგორ დავაყენო ხოლმე, ეგის დამიწერეთ რა, რეიტინგი. გონი აქ ნუ იყოს. გონი ესეც კაია თუ უსწრები, ნეტვორკი გონი ბალანსი, ხო? Pass support level. ესეც ალკაც გამათვიცნობიერა. მოკლედ, ყოველ ვიდეოში იქნება ორ-ორი თამაში. ან რავი, დამიწერეთ ჰაილაითების სახით გინდათ თუ მგონი ჯობია რომ თლიანი იყოს რა, თლიანი თამაში, იმიტომ რომ იშვეთად დაიდებო. იმედია მოძებნეს და არა როგორც წინა ვიდეოში ვიღადავე, ყველანაირი ეს ვიდეო ჩავსი.
Ну, გამოჩნდა, გამოჩნდა ჯანდაბას. ისევ ერთხაზიანი, ნუ არ ვიცი. რომა, აუ, გუნდი ყავს ძალიან ძლიერი. არგენტინელს რატო თბილს? აუ, ინტერნეტი არის არგენტინა, აჰა, აუ, საიდან სადამდეც. გუნდი მაინტერესებს, პიკფორდი, მარკინიო, რამოსი, მილნერი, წინ, ახე, ბიჭო, ბიჭო, ხატა. აქ ხასიათებიო და აბა. Ну, ყველა კარგ ხასიათზეა თუ ვორცთ. აი, სტადიონი რა გვინდა. რენდომი, ვითო. მე იყოს რენდომი ჩემთვის, მნიშვნელობა არ აქვს, ლონდი ნორმალი. რენდომი, უნიფორმი. ფორმა 3 რატო არა აქვს, FIFA არ გცხვენია. ე, ბოკა ხუნიოს ნახე რა მაგარი ფორმები აქვს. იყოს ეს. Ну, вот тут я. Очень цавидит, а, да? А вис алагებს, რაღაცებს წევს, პოგბა, დე იონგი, გნაბრი. Ану, ай ам гундит, марто ეს ранки უნდა ვითამაშო. ერთმა დამიწერო, რომ დივიზიონებიო და ეგ დივიზიონები სად არის? მე მგონია, რომ ეგ მაგ დივიზიონებით ლუბოი გუნდით, რა. ლუბოი გუნდით ითამაშებ თუ არ ხსდები და ეგ არ მინდა, აი ჩემი გუნდით. Estadio São Jauna Rao Jornalio São Santamos. Ah, sada, Portugal. Წავედით აბა, ჰა. მოუწყოთ მაგის დედაც. О, Роналдиньо, რაც მარი. ეს ორი კოღო. აუ, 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 რატო არ მიდის? Ууу, пике мегуна, Рамоси ра ხუძი, а. Роналдиньо, Моутиньо, Дембеле. Папаси მივეცი, აუ, არატო. ნენელა, ნენელა მუღამზე მოვდივარ. ნენელა მუღამზე მოვდივარ. იმედია, მოვიხოდები, როგორც FIFA-ში მიცნობთ, ძველებო. და აწი. О, მაგრამ მისწორდება, то. ო ფეხბურთელებს მუღამია, კარგად იძლევა რა. აბა FIFA-ში ხო გეუნები. ბოლო ორ თვეში ავაწყენ ძალიან მაგარი. ნოტა, რა, აი ესეთ რაღაცებს რატო აკეთებს? არასწორი კოღო დაფრინავს და როგორ მინდა რომ მივახრჩო. ა, ბუზი გაიჭი. გარგიძინე, რა ბიჭო, დაიძინე. აქ უნდა ითამაშო ჭკვიანურად რა პასები რამე, ტემპი იდეალურია. და გადარჩა, წადია. ხო, ბევრი მიწერს რომ ზურგით აქ არ გადისო, როგორც FIFA-შიო نيكოლოზო და ეგრევეო რა. შევეცდები აგერ აჰა გავისწორე და დავარ. ბჭო, ანუ PES-იც როგორ თემა, კლასიკური თამაშია რაღაცა ისეთი რა. აი კლასიკა რა. სიმულატორია რა მართლა რა. აი როგორც აი არ ვიცი ავტომოყვარულებს გეტყვით Need for Speed-ი ხო ვიცი და აი Life for Speed-ი ვის გახსოვთ დაწერეთ. Life for Speed-ი არის იმენა სიმულატორი, ტიპები იყენებდნენ სასწავლებლად. ძალიან ძველი თამაში არის, დრიფტი და რამე, იმენა ძალიან მოხოდა. რულით მაგრად გაასწორებ. Life for Speed და არა Need for Speed. Так, да! Ойმე. Айца? აუ გასულ, იმან დაスタარტა მაგალას, მაგრამ კაია, აი ნენელა მუღამზე მოვიდა რა. ნუ მეგობრებო, აქ თუ კონექშენი არის ისეთი, თუ ლაგები გაიჩთა, ჩემიდან არ არის ეგ პრობლემა. ეგ დააბრალეთ PES. ტემპი არის, აი როგორც ნამდვილ ფეხბურთში და ბურთის კონტროლი ალბათ. აუ ბიჭო როგორ მინდა რა რომ მიიღო გაისწორო და არტყა. იბრაჰიმოვიჩი როგორია? კი არა, კუთხურია ხო? აქვს რატო არა? და აჰში. ო ეს ვინა? მოუტინიო, რასაკეთებს შენი არას? ო ტემპი მაგრად მოიწოს რა. როგორც ნამდვილ ფეხბურთშია, ისე არის რა. ვაჩქარება მცველის როგორ უნდა, აი რომ დავაჩქარებინო, არ არის ეგეთი რაღაცა.
აი რამოსი ფლანგზე როა რაღაცა ნიტო, აი რონალდინიო. აუ კიდე რა მაინტერესებს, აი ის არის როგორ ფინტები ხო კეთდება L2-ით, ხო? აი ის არის როგორ გავაქრო სეტინგებში სასწრაფოდ მითხარით რა. სასწრაფოდ მითხარით, იმიტომ რომ ფინტები თუ არ ხვდები L2-ით კეთდება და ანალოგით, ხო? აი ეს ფინტების რა ქვია, ის არის გამაქრობინეთ რაღაც კატასტროფა გამო. დავიძაბე აქ ბუზი მიშლის ნერვებს. უეჭველი კურტუა არის ან ალისონი და ნერვებს მიშლის. აუ აუ პასი სადგავი. აი პასიც უნდა გაზომო რა. პატკატი, აუ პატკაც რა გვიანაკეთებს შენ. აუ ეს იმენა ჩეთერი, აუ კაი გამიტანა. დე იონგმა გაიტანა გოლი, აუ ბუზი თუ დავიჭერე და გავჭყიდე და ერთხელ. რა ამ საღამოს რა 2 საათზე რატო შემეფრინდა? ქშია თუ რა. სასისკს გავარ, ან რა ვი, რა სჭამს? კარაკინა სჭამს უეჭო. ჭკვიანი ბუზი გაიჭი. ე გამიტანა. აუ რამოსი მე მგონია რომ უკან უნდა ვათამაშო რა, თორე აქ ეს პიზდეცია კრაიმი რა და სულ გააჩერებს. აა ეს ჩარი. ჩარი აქ. კაროჩე ნარდი ფეხბურთელი ამომივიდა და ერთი ერთზე რა გთხო გაიტანა. აი მე. აუ რა. მაგრამ ნერვიულობ. აი მიჩვევა უნდა რა. ეხლა ვერ გავრისკე, თორე კიდე გავაგზელებდი თამაშს რა. თამაშს კი არა და ნუ კიდე წინ წავიდოდი რა. არაუშავს, მოიხოდება ნიკოლოზი აქ როგორც FIFA-ში, დედას უტირებ ამათ. პლუს და რონალდინიო უკნიდა, მაგრამ მეჩაგრება რომ 60 რაღაცა. ბნელა ბიჭო. აუ აქ სტამინა იმენა. ვაა, ეს ვინა? რეკეტი ორიო რა, რა ქვია? მიდი, მიდი. მე მგონია რომ მთლიანად ჯობია რა მატჩი, ვიდრე ჰაილაიტი რა. ვერც გაიგებთ, ისე დამთავრდება მორჩი. არა, ასე თქვი. და ნაწილები იქნება მინიმუმ 1 საათიანი. აი ეგეს დამიწერეთ რა. თუ უყურებთ, შემილია 2 საათი, ნუ არა, 2 ძალიან დიდი. ნუ კაი, საათი კაი, საათი და წუთები მოჟდა რა. 2 ძალიან დიდი. ვიდეო გამოვადა, ბიჭო, რა ტემპია. აქ იმენა პასების დვიჟენია, რასაც უყურებ. იმიტომ რომ მოძრაობა ისეთი არაა რა. აი ნახე, ისე ვიგივე მინდოდა ერთიანი დარტყმა. აა ეს ვინა? დემბელ შენი თვალები ავაფეთქე. აუ ბოჩოლა. ჯარი მარა, მოდი ჯარი. ოქნა ეს. ო მესი მყავს select kick. ნა მარტივი. ხედი. აი მარო ჩამიყენა, გეგონება აი. აუ ბიჭო გადაო. დააგვიანე. ანუ აქ თუ აგვიანებ თვითონ ატყვის. ნახოთ მეორე ტაიმი. არასწორი გოლი გამიტანა. რამა 1701-თან ვაგებში. ჭვატო აი ეს ნილი ან FIFA-ს რო ვთამაშობ და მაგიტო მეჩვენება, ნელი მოძრაობა, აი ნელა აკეთებ. აი მაგარი მინუსი. ცო პასი გადის, საკაი. ე, მიდი რა. так პას კარგად უნდა დააჭირო თუ რა თემაა. აუ რაღაცა მიკ. აი, ძლიერი პასი რა, ანუ ერთი ერთზე გაყვანა სამკუთხედი, ძლიერი მიე და გასული, არ რთულია, ნუ მეგობრებო, ალბათ მიხვდებით რომ FIFA-დან PES-ზე უცბად
მერე ვახოლმე რაღაც რაღაცეები რა. აი ამ 2 საათზე რაღარა დროს ბუზი. აი ხო გავიდა ბიჭო, გავიდა. არის შანსი რომ გაუტანო რა. აუ ჩაიცუცხა და ისე მისაყას. აკონი აუ რანელ იმენა ფეხბურთია მე ვიყო არას იმენა ფეხბურთი წირო ხარ ანუ როუტევს მგონი სისწრაფეს არ უნდა დააჭირო დარწმუნებული ო რა მოსი რა მაგარია ბიჭო გუნჩი რო ყავდა რა ფიფაში იმენა თემა არა ბიჭო გვერდზე რა ყოველთვის ვამბობდი ფიფაში ინტელექტი არ ამეთქ ფეხბურთელის და აქაც ვინმე თუ მიხვალთ მადლობას გეტყვი ჩარიმა ჩარიმა დაცვაში კარგად თამაშობთ ვერც ხო ჩემი ვა ვა ხო ჩემია ბურთ ე ჯიგარ დააპაუს ფაკინ ფიება აუ ეს ნინი ეს და აუ ჩამშლელი მინდა კაროჩი ერთი რა თორე აბა ერთი ერთზე გამი ო ნიკო ნიკო პასი იცი როგორ უნდა დაუღეჭო რა უშენ გინოცულა ეგ ლონგშოტები იმენა გავა. ძველ პესში გადიოდა. დაცვა, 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 დაცვა ნიკოლოს, დაცვა. აჰ, დაგვიხ. ბიჭო, ამას არ არის ეს წასაგებით. აუ, ჯარიმა და დო, არ გადა. არ არის ეს წასაგები. კანტე ყავს უკვე ბიჭო. არა, მისწორდება. კაია რა, კაიფობ რა, ანუ, კაიფობ რა, ანუ, სხვაგაგებით. მისწორდება, ანუ, სიამოვნებას ვიღებ რა. არა რაღაცებს უნდა დაუმუღამო რა. არა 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 გთხო. შინგინოცვალი აკინფი. ფანტაზია როგორც ნუდარი ითხო და ინიესტა, აუ ინიესტა გაიწვია. ო, აქ ზამენები, ბიჭო, ზამენები უეჭველი თემაა, თორე იზდეციო, ხო? მირჩევთ ხო რომ სკამზე უი ჟესუსი, ბიჭო, აუ სკამზე დამეს. ყვითელი ვიფს. კალინიჩი, კი ბატონო. ნახე გნიდა ეგრევე, ეცა, ეცა მაგ. არა, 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 აა, გავიდა, ეცა. ტვინი, ტვინი ნიკოლოს, ტვინი თუ დავაჯობოთ, თორე აქ აბა უშენგენაცვალე. რონალდინიო! დაარტყი მაგის. აუ წეწავიდა ხუარხანდა. კაი, მიჩი. აუ დაიღალენ. აუ აქ აქ უეჭველი სამი კაცი ზამენა უეჭველი გინდა მილიარდი პროც. ფიფაში გახსო? აუცილებლი ხო. აი თუნდაც ერთი თემა, არა, იქაც იღლებოდნენ უეჭველი. პროსტა მე არ ვცვლიდი რა. არა. ურაპისტეცი. მიდი, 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 ეს ვინა? რამოსი, რა მაგარია, ბიჭო. ეხ რამოსია, მაგრამ იმენა, იმენა, იმენა მეხმარება. ო, დაგვიან. ბიჭო, ბურთი სუმე მაქვს, ხო? ხო თქვენს დააგვი, ბურთი სუმე მაქვს. არ გული არ გადის. ფანტაზია ნიკოლოს. არა, აქ უნდა იაზროთ, მაგრამ ფიფაში იმენ შეგილია, რავი. აი ერთ ადრე დამიწერა ერთმა, რომ პესი უფრო სააზროვნო არისო ვიდრე ფიფა. მე ვიყო ავოკადო, რო აი, აი. არა. ვერ ვერ ურტყავენ, ო ან მე ვერ ურტყავ.
Wow, მეკ არის შევეხი. მოკლედ წავაგით არა უშავს და ვნახოთ უკვე მეორე მატჩი რა. მგონია რომ სრული ჯობია რომ დავდოთ და არა ჰაილაით. იმიტომ რომ თუ ნაკრების თამაშზე იქ მეუნებით თამაშის დროს მოუმატეო, ზნაჩით მოგწონთ პესი და ხუაზე ხარ. ბურთის ფლობა 58-42, დარტყმები 9-2, FIFA არის და წავაგით. ნუ ნიჩიო, ეგ არაფერი. 88 ჩემი სტრიმი აქვს და დედას უტირი. ნახოთ რამე სკაუტი, კაი, ხუთ ვარსკვლავიანი თუ ექვსიანი. Ну ეს experience points-ი კაი არის. ეგ გიძლიერდება ფეხბურთელი. აქ ზამენები, ზამენები. ა ნახე, გნიდასთან ვაგებდი, ა, ну 475 კი ბატონო. 1300 მეტი არ გაიმეტო. სკაუტი სამიანი, იდიოტობა. კლოპ შენ ხარ ხო უეჭველი? ო აი კონტრაქტები მომთხოვეს. სხვა რა გზა 4800-იც წაიღეს, 800 პოინტი მომცეს, ანუ GP რა. მაი რეკორდი, რის მაი რეკორდიო რო 50 შინგენაც აბარა. აი ეხა უეჭველი მილიარდი პროცენტი ალერგია მაქვს ბუზზე თუ რა არის? მილიარდი პროცენტი აქ ზამენა გვინდა. ორი რამოსი არ წავა? არა. კარჩი რამოსი უკან რა და ა ნახე შარი 6-6. აბა რა, ესე იყოს რა. ჟესუსი აუ ვარდის მყავს. ოკეი, მაშინ ჟესუსა ესე და აქ მილიარდი პროცენტი უნდა რა. ეს ჯობია მას. რა კიფიები მომწოს იყოს რა. მოკლედ ორი სუპერ საბი მყავს, ვარდი და ჟესუს. აი ეს მეჩაგრება. ماشي მოუტინიო მან რატოა ვერ ხვდი. არა ინიესტა და აუ რონალდინიო საქ რატო ათამაში. და გზევით ვერ ქაჩა არა ვერ ქაჩა. ანაირი ტრენერია კლოპიტო, პოზიციებს რატო არ მიცვლის. წავედით აბა შემდეგი, რავი, სხვა რა უნდა გავაკეთო? სკაუტი სამორსკლავიანი იდიოტობა. შემდეგი ამ მოწხდა. ვაი, აჰა, დაიწყო. შემდეგი ოპონენტი შეხვდა. Ну, დაახლოებით 1-5 წუთი ველოდებოდი. ვიღაცა ბიფერა, ვინა? აუ, ბრაზილიელი. ესე იგი, აა ეს რა არის? ორი როა რა თემა აქეთ, ვერ ხვდი. ესე იგი, რა თემა იცი, რომ უფრო სამხრეთ ამერიკელებს ხვდები რა, ანუ ეგენი თამაშობენ ალბათ რა. ცუდხასიაძე ვინა? Ну, მესი ცუდხასიაძე, წითელი ცუდია, ხო? და იესამისფერი მაგარია, ალბათ. აი, მაშინ მესი ვერ ითამაშებს. ეგრე გამოდის რა. ой, а, ეს ცუდ ფორმაში. აი, იყოს ვარდი რა. ხო, ეგრე არის, დამიწერეთ, ანუ რონალდინიო ეხა კარგ ფორმაში ესენის, ხო? და დაბლა ცუდია. იმასთან ვერ ვნახავ რა ფორმებში არის, აა ვერ ვნახავ. კანტე, ბელოტი, პოგბა, ლუკასი. ჯიჯი. აი, წავედით აბა რა, რავი. მოდი ხა სხვა ის მინდა. ამას რა ჩავაცოთ. სხვა ყველა შავია, აი, იყოს შავი. ვა, რა მაგარი ფორმა, ხუარ ხადა. ვინთენ რატო რენდომი ბიჭო? ესეც რენდომი მინდა ეს. ტაიმ რენდომ. ესეც რენდომ. ჯობია რა. კიდევ ერთხელ ვსვავ კითხვას. ამ გუნდით, ჩემი გუნდით, საათ შემილია კიდევ ვითამაშო. იქ დივიზიონებიო, ვიღაცამ რომ დამიწერეთ, მან სხვადასხვა გუნდები თამაშ, ფონლანში და არ მინდა. მაი კლუბით, აი ამ გუნდით სად ვითამაშო? ისიც ვიცი რაღაც ჩელენჯები რო არის და ისიც ვითამაშობ ხოლმე თუ რა ვქნა. მაგრამ საპრიზები არის ხო რაღაც ისეთ. მოკლედ ბოლო თამაშია, ვნახოთ და შემდეგ დაწერში კიდე ორ თამაშს შემოგთავაზებ, გონი იდეალურია. კვირაში ორჯერ დაიდება რა. ნუ ეხა სწრაფად მოუწია, მაგრამ სტადიონი. მოკლედ მაინტერესებს, აა ხო, კარგი. რაღაც მაინტერესებს. ვაკ ზამენები უეჭველი რამოსი ლაპორტე შუაში. რონალდინი. დარტყ.
ო, რიკოშეტი. აუ, არა, არ გაეგეთები, არ გა. აქ ჯერ ვერ ხვდები რომელი გადის და რომელი არა, რა და მაგასაც დავამუღავებ. ა პრობლემა, ჩაჭერი, ბიჭო, FIFA-ში ჩავჭრიდი. სრაშვი, ინიესტა შენი არას. ვა, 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 დამეხა. აუ, პოზიციურად შევსვდი, მარა ხელოვნური თამაში გარე გამომივიდა. ეხლა მოგატყუებთ და გეტყვით, რომ აი ძალიან გავაკეთე მეთქე. მაგდენი რო ვიცოდი, ახლა ვიჯდები. ვითამაშებდი ბიჭო. აუ, კიდე, კიდე, კაცი, რატო დამიტოვეთ, თო? ვა, სუპთან, რა? მე ადრე პატკატებით სუფთა თამაშობდი რა. მე ხა რა ვერა. აქ უნდა იაზრო, ნუ მე ვიყო არასწორი რა. დიმენა სიმულატორია რა. აი ტიკი ტაკები და ტუკები უნდა გააკეთო პასი, აუ აგვიანის პასი. წითელია. წითელი. Come to me. ა დააჭირა ჩასტარტა იგივე პოგბა ყავს უკვე ბიჭო და ვა ეს წითელი ეს სუფთა წითელი და რამოს და გამიგდო არა ყვითელი ხო გადავჭი ეხა აქ ვახტე ვა აუ მოუტინიო, ძა ჩამშლელი მინდა რა, ეგრე არ გამოვა. ო რამოსი რა. რა გიჟია, ძალიან მაგარია რამოსი ძა. რაパス. ბიჭო, ისეთი რაღაცები გადის, ვერც ხვდები ხოლმე რა. არ მოველოდები ხოლმე. რა მოიჟნა? FIFA-ში არ გადის ეს. მიდი, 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 მიდი ბიჭო, მიდი, მაგის დედაც. აია ჯიჯი ორა პასი გავითა ბიჭო აუ პასი ვაფშე იქ სხვა არის აქ სხვა არის აქ კარგად უნდა ჩააჭირო რა აი ჯიგრულად აუ საიდან ვაკეთებდი აი ეს ის არის გამაკრობინეთ ხალხი არ ხარ სეტინგები და რას უნდა დავაჭირო რა ქვია ინგლისურად მაქვს კაკრას რა აუ რადარი უნდა ჩართო ეგ სუდამავწი ნუ ლაპორტი რამოსი თემაა დავინახე მესი აუ რა ჩაჭრა რადარი რადარი სასწრა რე რე არ გამო ეგა არა ბრავ მეკარი ე კაროჩე რა ეგა აფსაიდი ბიჭო მიშალ. აბ შემიშვი, აბა. ზახში, ოპა. სისტემა უნდა დაინგრეს. ეგა, ბუტონა. ა ბატონ. წავიდა. როცა სხვა რეჟიმი რო არა, მაგრა ტეხავს. აი მასტერ ლიგა გაგვისწორდება. კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ იქ უნდა ვიტრენერო რა და აი ძალიან იშვიათად თუ ვითამაშ. უფრო ვიტრენერებ და ჩემი ემოციები უფრო საინტერესო იქნება ჩათვლით რომ ვთამაშო. ნუ დაიდება რამოდენმე დღეში ეგეც რა. შევეცდე. რომ მალე დაიდოს. აბა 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 არა კამპარა ეგა ეგა
აგვიანებს რა დარტყმას რა, რა ცუდია. არა ბიჭო, სადმე ვეციფას. აუ. ვინა, ვინა, მოუტინიო, რისი წამრთმელია? ბიჭო, პასი აქეთ, აუ, გააკეთე. გადავჭით. მაგრად გადავჭით. ძალთ. არა, მეკარე რა, გაფრინდა. მაგაცი, აუ, მაგარი ფორმაა ესე სხვათა შორის, სლივზე მიდის და არა, ბესლეიერს. Mhm. Ciao, Mazma. Come si? Ah, sulla bevigina, guarda. Tardi, ma chi sta? Ma tu guarda, sta. Gai, ეგრევე kalaga internet man. Connect side to connection man. Atore, onovis nu. Si, atsutiani, atsutiani smalim taurde. Ho, moment atsutiani gaus. Anu, ratsi prits seria, zustat imde tsutiani. Ho, anu, FIFA shi svana irat ar. FIFA shi ik tsutsro daaqeneb, eg erti taimi gaus. Abits. Tsavida, tsavida unda dagangrio. Ronaldinho. ჩაწოდებებს ვართ, რა. ე, არა. ისე მე ცენტრიდან მიყვარს ხოლმე თამაში. ვინა ბელოტი ჩემი. გავიტანა, ოფსაიდი არა? არა. О, гай, кстати. Ва. Стехамс. Судия. Свина, маутини. Чай. აგვიანებს რა. არა და ფასუპორტი ლეველი 3-ზე მაქვს და რატო აგვიანებს პასებს ვერ ხვდები. დააჭირე შენ კიდე რა კარგად. FIFA-ში პირიქით არის ოდნავ თუ შეოსებს აკაიფოთ მიდის და ეგ პასი მაქვს ჯერ ჩართო. რთულია იქიდან აქეთ, მე იქიდან იმაზე და რაც ცუდი მიქსი გამო. ვაა, ვაგებ. არა, არა უშავს. ის ვის ფასლებ. აა. არ ვიცი, აქ ჭადრაკივით არის რა. აუ, რა გალაგა. აი გოლი. რატო? რატო? თუ არ გადის გოლი. Dembele dagerxi. Kutkhur, ara. Vah, sheni dedats. Au sait. Jesusa unda gamoeba. Montaj. Aha, chota ragatsa dvizhenia gavak. A. Mo, mo. Ну, что-то автомашти, я ехидал. Ту рату халастой, рату гаки. აი მენა უნდა ჩააჭირო რა.
ეს ნახე ის აუ მოუტინიო არის დიდი შეცდომა რა. ერთი ნახევარმცველი როგორ არ უნდა მყავდეს მაგის დედავატი. აი შემიშვილე. ვინ დაიღა ყველა დაიღა. აუ მესი არ ყავს ის რო ხდა. რავი სხვა რა ვინ არის აზრი არა მესი მაინც უნდა მეთამაშებინა რა თავი კუთხური კიდე Bravo, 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 Ramos. Kadav şalot, kadav şalot, kayıya. Avara, win utra, ikha ikit pas, gwerdze mindo da to. Avakit misim spas tu da artqavs vapshe, da artqa, da artqa da ra gaitana. Ничего, игра пере. Харри Кейнма. Так შეიძლება голи голис აღნიშნა არ გააკეთებინა, ეგრევე უჭე სტარტს. Эш, не раз. ერთი გოლი გამად პირველი ხომ მოვიგეთო ფუ შენია ეს ხო ანუ ერთი მეუნებოდა რამდენ არასწორს ამბობთ ეხლა ვერ ვიგინები არა და ვიდეო და კადრს მიღმა სულ ვიგინები ხოლმე და ჯობია რომ არასწორი ვთქვა ვიდრე შევიგინოთ მოთქმევინეთ მიდი, არა, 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 ამასთან უშასო წავაგე რა. პირველთან შეიძლებოდა რაღაც. ლაპორტი რა ძმა, მე გაახსენდა რომ ცველი იყო, მიირბინა და არა. კიდე პატარაზე პასი რა. აჰა. აი ეგრე, აჰა. ხა, ნახე? აა, ესეც არ გავი. შუაში გა არა შენი რა ერთხელ ხო შეიძლება ერთი ერთზე გავიდე არა ვინა არა ჰე აუ რა შეცდა არის არა რეალურია ვერ მიიღო და მოგეთ წავაგეთ წავაგეთ არაუშორს არაუშორს ნუ დამუღამების პროცესია ასე ვთქვათ და აი ეს შემოგთავაზებთ ხოლმე რავი დაწერეთ თუ არ გინდათ და არ გაინტერესებთ ნუ ეხა ვიცი რომ გაინტერესებთ ბევრი ნახვები აქვს მაგრამ ბოლო ოპენინგი რამე თემა, ესე ვითამაშებ ხოლმე რა და რეჟიმები მაინტერესებს, ამის გარდა სხვა რეჟიმი თუ არა, რა. ჩივო მაინც. 1300 და სკაუტი 4 მოგცა. ი ბატონო, ეს კლოპი რაღაც არ მომწონს და. ხო, ნუ ესე თემები იყო მოკლედ, ნუ დაახლოებით 1 საათიანი ვიდეო გამოვიდა. და რავი, ესე შემოგთავაზებთ ხოლმე. ალბათ შეთამაშების თემაც იყო, უნდა მომემატო სასირო ხო აზე. ხო და დამიწერეთ მოკლედ აი ამ მთლიან ვიდეოში, აი ეს რაც მაინტერესებს თქვენგან რა. და შემდეგ ნაწილს დაელოდეთ, მესამე ნაწილს ისო ბოლ ოპენინგი იქნება და რაღაც სიახლეები ცოტა ინტერესი რა ხო აზე. წავედი, წავედი და ნუ ვისაც მოგეწონათ და ასე შემდეგ, რავი, დალაიქეთ, აბა, კარგად.